საქართველო შეიარაღებულმა ძალებმა, რომლებიც ბოლო 10 დღის განმავლობაში თელავში სტიქიის ზონაში იმყოფებოდნენ, ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდლის ბრძანებით თელავი დატოვებს და დისლოკაციის ადგილს დაუბრუნდნენ. მიხელ სააკაშვილმა საქართველოს შეიარაღებულ ძალებზე შინაგან საქმეთა სამინისტროს სამშობლოს სამსახურებს თელავში სტიქიის შედეგების აღმოფხვრაში მონაწილეობისთვის მადლობა პირადად გადაუხადა. თქვენ ხართ ქართული სახელმწიფოს საუკეთესო წარმომადგენლები, ასე მიმართა მიხელ სააკაშვილმა ჯარისკაცებს და ხაზი გაუსვა იმ მხარდაჭერასა და თანადგომას, რომელიც შეიარაღებული ძალების წარმომადგენლებმა სტიქიის რეგიონში პირველივე წუთებიდან გამოიჩინეს. მთელი საქართველოს სახელით, კახეთის სახელით, კახელების სახელით მადლობა გითხრათ იმისათვის, რომ გასაჭირ ჟამს ომში თუ მშვიდობაში პირველი დამხმარე ჩვენი ხალხის, პირველი გვერდზე მდგომი თითეული ადამიანის, ვინც ამას საჭიროებს, არის ჩვენი შეიარაღებული ძალები და თითეული თქვენგანი. აქ თქვენ ხართ ჩვენი შეიარაღებული ძალების საუკეთესო საბრძოლო შენაერთების, შინაგან საქმეთა სამინისტროს საუკეთესო შენაერთების წარმომადგენლები. თქვენ სხვადასხვა ვითარებაში მოგიწიათ თქვენი მოვალეობის შესრულება. ბევრი თქვენგანი ახლახან არის დაბრუნებული ავღანეთის ფრონტიდან, ზოგი მიდის. ბევრი თქვენგანი იყო 2008 წელს და გადაარჩინა საქართველოს სუვერენიტეტი 100-ჯერ მეტ აღმატებულ ერთა ბრძოლაში. და დღეს საქართველო რომ დგას, ეს არის თქვენი დამსახურება. და ბოლოს, როდესაც კახეთს დაატყდა ამხელა ბუნებრივი უბედურება, რომელიც მართალია ადამიანის ხვერდით მერტმა გვაცილა თავიდან, მაგრამ მატერიალური ზიანით არ ჩამოუვარდება იმ ზიანს, რომელიც მოგვაყენა 2008 წლის ფართომასშტაბიანმა სამხედრო აგრესიამ. რამდენიმე ათასი სახლი ძალიან მძიმე დაზიანდა, ათასობით ადამიანი დარჩა ღიაცის ქვეშ, განადგურდა ვენახების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, განადგურდა ჩვენი ატმის და სხვა ხეხილის ბაღები, მოიშალა ინფრასტრუქტურა, ენერგეტიკული, საგზაო, წყლის ინფრასტრუქტურა. ელემენტალურად ზიანი მიადგა ყველაფერს, რაც იქნებოდა წლების და ათწლეულების განმავლობაში და ბევრ ადამიანს მთელი ცხოვრების მონაგარი გაუნადგურა და მიწასთან გაუსწორა. აი ამ პირობებში ნებისმიერ სხვას ჩვენზე ბევრად უფრო მდიდარ, ბევრად უფრო მრავალრიცხოვან სახელმწიფოს გაუჭირდებოდა ორგანიზება იმ პერიოდში, როცა ჩვენ მოახერხეთ. რამდენიმე საათში თქვენ გამოემართეთ კახეთისკენ, რათა გაგვეწმინდა გზები, გაგვეწმინდა ელემენტალური მოგვეძადები ინფრასტრუქტურა. რამდენიმე საათში დაიწყო აღმშენებლობითი და აღდგენითი სამუშაოები. დღეს, რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ ყველა სახლში სახურავი არ არის გადახურული. მაგრამ ჩვენ ამას გავაკეთებთ სამჯერ უფრო ჩქარა, ვიდრე ნებისმიერ მთავრობა გააკეთებდა უცხოეთში და რა თქმა უნდა არც შევადარებთ წინა მთავრობებს და წინა სიტუაციებს, იმიტომ რომ იმათ საერთოდ არაფრის გაკეთება ალბათ არ შეეძლებოდათ. აი ეს არის, როცა ქვეყანას ყავს ორგანიზებული მთავრობა, როცა ქვეყანას ყავს ერთმანეთს გვერდზე მდგომი ხალხი, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი ფასეულობა საქართველოში არის ხალხის სოლიდარობა, ურთიერთ გვერდზე მდგომა, და ეს არავინ ისე კარგად არ იცის, როგორც კახელებმა, როგორც თითოეულმა ჩვენგანმა. მეზობელი ეხმარებოდა მთელი ეს დღეები და აგრძელებს დახმარებას მეზობელზე, სოფელი სოფელს ეხმარება და ეხმარებოდა და ეხმარება, თელავს ეხმარება ყველა დანარჩენს, თელავი დაეხმარება თავის მხრივ ყველა დანარჩენს და რაც მთავარია, დანარჩენი საქართველო ეხმარება მთლიანად დაზარალებულ რაიონებს. პირველივე საათებში აქ გამოემართება დარჩენ დღეს ბრიგადები ხაშურიდან, თბილისის სხვადასხვა უბნებიდან, ცხეთიდან, სამეგრელოდან, გურიიდან, აჭარიდან, სვანეთიდან. და ჩვენი ჯარიც ხომ ეს არის? ჩვენი ჯარი არის სრულიად საქართველოს სხვადასხვა ხარეების უბრწყინვალესი ნაკრები, უბრწყინვალესი ერთობა. ის, რაც ეხლა მოხდა წელს, ამან გაგვიათმაგა ჩვენი შრომა და ჩვენი მუშაობა. ჩვენთვის ეს იყო დიდი გამოწვევა და არის დიდი გამოწვევა.
მაგრამ მინდა უთხრა ასევე თითოეულ თქვენგანს და უნდა უთხრა კახელებს. ეს არის ძალიან დიდი შანსი და შესაძლებლობა კახეთისთვის და თელავისთვის. თელავი ეს ქალაქი, რომელიც ახლა ნაფროტალს გავს. უახლოესი თვეების განმავლობაში წარდგება საქართველოს და სოფლიოს წინაშე უფრო მეტი ბწკინვალებით ვიდრე როდესმე თავის სახელოვან ისტორიაში. ამ გეგმის საბოლოო მიზანი არის რომ თითეული ოჯახი უკლებლი ყველა რაიონში, უკლებლი ყველა სოფელში, ყველა სახელოვან ქალაქში ამ დიდი ქართული რეგიონის ცხოვრობდეს წელში გამართულად. ერთხელა სამუდამოდ დაიწყეს გაჭირვება ღირსეულად მოუაროს თავის მოხუცებულთაობას, კარგად ასწავლოს თავის შვილებს, განავითაროს თავისი მეურნეობა, განავითაროს ტურისტული ინფრასტრუქტურა, რომლითაც თვითონ მიიღებს შემოსავლებს და იყვნენ ისეთი განვითარებულები და ისეთი ხელდამშვენებულები, ისეთი წარმატებულები, როგორც არასდროს არ ყოფილან ისტორიაში. ეს არის პირადად ჩემი დაპირება თითეული კახელის მიმართ და ეს არის საქართველოს დაპირება ასევე, იმიტომ რომ მე ვლაპარაკობ საქართველოს სახელით. დღეს ჩვენი სახელოვანი შეარაღებული ძალების წინაშე ეს არის თქვენი ყველას, ჩვენი ყველას დაპირება, ჩვენი კახეთის, ჩვენი საქართველოს სულის მიმართ. ჩვენ არ ამხოთ დღეს თქვენ შემოხვედით აქ პირველები და პირველები გადიხართ აქედან. მაგრამ გადის ჯარის ფორმიანი ადამიანი და დღესაც მე თქვენსავით ფორმა ჩავიცვი, როგორც ღირს ნიშნა დიდი პატივისცემესა თქვენ მიმართ. მაგრამ ფორმიან ადამიანებს, სამხედრო ფორმიან ადამიანებს მოყვებიან სხვა ფორმიანი ადამიანები, აი ეს ხალხი ვინც არის დღეს შენობებზე. ისინი აქედან არ გავლენ არასოდეს. რამდესაც ავაშენებთ, კიდე მეტი გვექნება ასაშენებელი. რამდესაც განვავითარებთ, კიდე მეტი გვექნება გასავითარებელი. ჩვენ შევდივართ არამხოლოდ თვეებში და წლებში, არამედ ათწლეულებში დიდი აღმშენებლობის. ის რაც საქართველოსში ახლა დაიწყო, ეს არის მხოლოდ დასაწყისის დასაწყისი. თავარი, რაც ყველამ დაინახა, საქართველოსში არც ერთი რეგიონი, არც ერთი ქალაქი, არც და მი ქალაქის უბანი, არც ერთი სოფელი და არც ერთი ჩვენი ქვეყნის კვიდრი არ იქნება მიტოვებული ყველაზე უფრო ძიმე, ყველაზე უფრო მოულოდნელ, ყველაზე უფრო დამდგმულ გასაჭირშიც კი. იმიტომ რომ არსებობს ერთი სუბიექტი, რომელიც ბოლო ხანებში შეიქმნა რეალურად და თანდათან გაიზარდა და მას ჰქვია ქართული სახელმწიფო. თქვენ ხართ ქართული სახელმწიფოს საუკეთესო წარმომადგენლები. ამიტომ მინდა მეგობრებო კიდევ ერთხელ მადლობა გითხრათ. მე მინდა დავაჯილდოვოთ, გადმოგცემენ აქ გადმოგცემენ მადლობებს და ასევე მედლებს უახლოეს დღეებში თქვენი მეთაურები, მინისტრები და ესეც გათვალისწინებულია, მაგრამ ვინც ვერ მიიღებს მედალს ერთი რამე უნდა იცოდეთ, თქვენ უკვე ყველა ჩვენგანგან მე გეუბნებით ძალიან დიდ მადლობას და მართლა ჩვენ ყველანი ვალში ვართ თქვენ წინაშე ამას გეუბნებით ყველა კახელის, ყველა აქაურის სახელით. დიდი მადლობა. ეხლა გავემგზავრეთ ჩვენი დისლოკაციის ადგილებში, დაუბრუნდით და გზადაუცხოთ შენებლებს, აღშენებლებს და სხვა სამსახურების ხელმძღვანელებს. დიდი მადლობა.